ჟინვალის ჰიდროელექტროსადგური 40 წლის გახდა. ჰიდროკომპლექსის იუბილესთან დაკავშირებით ჯორჯიან Water and Power-მა ვეტერანი თანამშრომლების დაჯილდოვების ცერემონია გამართა და წლების განმავლობაში გაწეული თავდადებული შრომისა და პროფესიონალიზმისთვის მადლობის სიგელები გადასცა. დღეს ჟინვალის ჰიდროკომპლექსი 40 წლის იუბილეს აღნიშნავს. ჟინვალის კაშხალისა და ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა 1985 წელს დასრულდა. აღნიშნული ინფრასტრუქტურა საქართველოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობის არის. 1985 წლიდან დღემდე თბილისის წყალმომარაგების უზრუნველყოფის პარალელურად განახლებად და მზარდ ენერგიას აწარმოებს. GVP-სა და აქვალიასთვის ჟინვალის ჰიდროელექტროსადგური ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და სტრატეგიული აქტივია. ჩვენი ყურადღება და ძალისხმევა მის უსაფრთხო და ეფექტიანად მართვისკენ არის მიმართული და მუდმივად ვზრუნავთ სისტემის ტექნოლოგიურ განახლებაზე. ჟინვალის წყალსაცავი და ჰიდროელექტროსადგური თბილისის წყალმომარაგების სტრატეგიული ობიექტია, რომელიც მრავალწლიანი გამოცდილების მქონე დარგის სპეციალისტების ჩართულობით 24 საათიან უწყვეტ რეჟიმში ფუნქციონირებს და მდინარე არაგვიდან მოპოვებულ წყლის რესურსებს მართავს. ჟინვალის წყალსაცავსა და მასთან დაკავშირებულ ინფრასტრუქტურაზე მუდმივი ზრუნვა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ჰიდროკომპლექსი თბილისსა და ქალაქ მცხეთის წყალმომარაგებას ემსახურება. ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია კი GVP-ის წყალმომარაგების ობიექტებს ამარაგებს და ასევე ქვეყნის ერთიანი ენერგოსისტემის სტაბილურობას უზრუნველყოფს. With this celebration, მინდა გულწრფელი მადლობა გადავუხადო ყველა იმ თანამშრომელს, ვინც ყოველდღიურად ზრუნავს ჟინვალის გამართულ ფუნქციონირებაზე. განსაკუთრებული მადლობა იმ ვეტერან თანამშრომლებს, რომლებიც ჰიდროკომპლექსის ამოქმედების დღიდან ერთგულად ემსახურებიან ჟინვალ-ჰესს. ჟინვალის ჰიდროკომპლექსი ჩვენი ქვეყნის წყალმომარაგების ფუნდამენტია. წლების განმავლობაში ის მილიონობით ადამიანის ყოველდღიური ცხოვრების შეუცვლელი ნაწილია. ჩვენი მიზანია მისი უსაფრთხო და ეფექტური მართვა, რათა თბილისსა და ქალაქ მცხეთას უწყვეტად მიეწოდებოდეს მაღალი ხარისხის სასმელი წყალი. ჩვენი ამოცანაა მომავალ თაობას დაუტოვოთ არა მხოლოდ გამართული ინფრასტრუქტურა, არამედ სუფთა წყლისა და გარემოს დაცვის კულტურაც.